Ეს შემოგთავაზებთ ძალიან მაგარ ავტომობილს, ძალიან მაგარი პიროვნების ავტომობილს. დიდი იმედი მაქვს, იცით ეს მანქანა ვისიც არის, რა არის, რა წვალება და რა შრომა არის ჩადებული. უშუალოდ სანამ გადავალ თვითონ ავტომობილის აღწერაზე და ასე შემდეგ, გვაქვს სიახლეები ჩვენ YouTube არხზე, რაც ჯერჯერობით საქართველოში არცეთ ბლოგერს ყოველ შემთხვევაში მეპირადად არ მინახია, რომ ქონოდა ასეთი რაღაც გაკეთებული და გადავწყვიტე ჩვენ გავაკეთოთ სოლიდარობა მათ, რა თქმა უნდა, შეშემო პირებს და იქნება აღწერილი ეს ყველაფერი, როგორც ჩვენ ვისაუბრებთ, იქნება გასაგები მათ ენაზეც, თუ ჩვენ რა საუბრობთ, რა გვაქვს განხილვაში და ასე შემდეგ. რაშიც მადლობას გადავხდი ქალბატონ ნანას, რადგან დაგვეხმარა, გვერდში დაგვიდგა და დიდი მადლობელი ვარ ქალბატონ ნანა ასეთი თანადგომისთვის. რაც შეეხება უშუალოდ ავტომობილს, გადავიდეთ ფლობელთან და ფლობელმა აგვიხსნას ჩვენ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ და რაც არ უნდა თემებში ვიყოთ, ფლობელზე კარგად ვერავინ ვერაფერს ვერ გვეტყვის. ასე რომ გვითხარი რა და როგორა. გამარჯობა, მივესალმები შენს მინეს. გისურვებ დევდამომწეს შემოძმაო. გაიხარე შემოძმაო. ხო, რა შეეხება მანქანაზე ბევრს არ ვისაუბრებ, იმიტომ თელმა საქართველოს მიწის ამის ისტორია თითქოს და ნუ ვინც არ იცის იმათ გამო კიდე ვიტყვი რა რამოდენიმე სიტყვას. 2016-ში ვიყიდე ეს კუზაო. 2016 წლის ბოლოს უკვე შეღებილი მქონდა. ძრავი თავიდან 2-დან 0 იყო, M40-ად ჩაისვაპა. შემდეგ მერითის გამოდიოდი შეჯიბზე წითელი E30 ყველა მიცის ისიც. იმის ძრავი ჩაისვაპა უკვე 2-დან 8. უკვე ფესტივალის წინადღეებში ჩავდეთ ის ძრავი. ფესტივალი გამოიმარჯვა 2017-ში ამანქანამ, 2018-ში მომიწია გაყიდვა გარკვეული მიზეზების გამო და 2018-ში ისევ დავიბრუნე. 2018 წლიდან მთელ ანუ პირველი რაც პირველად რო გაკეთდა 2016 წელს. აი სამჯერ მეტი შრომა ჩაიდო კიდე 2019-დან დღემდე რა და შედეგი სახეზეა რა. ხო, ამ მდგომარეობამდე რომ ისულიყავი ბაზარი არა, ყველაფერი გინდოდა რომ ყოფილიყო იდეალურად და კი არის კიდევაც, კი ხედავთ რომ ძალიან იდეალურ მდგომარეობაში. ზრავში გინდა გაჩვენებთ? აბა ზრავში რა ხდება? M40-14 ზრავია. კარგა სულთათაა გაწყობილი. კი. M42-ის ელექტროობაზე აწყობილი, იმიტომ რომ M42 ფიზიკურად არ იმართება სხვა ბუზაოში, ანუ ერთ კომპიუტერში ყველაფერი შედავს მოცულების საწინააღმდეგო. ეს რაღაცებს რო ვერ ხედავს უკვე ვეღარ იმართება, ძალიან ისე რა, ძალიან მაგარი ნასტროიკა თუ არ არის შიგნით, ვერ იმართება. აქედან გამომდინარე, დაიქოქა 52-ზე. MS-41 კომპიუტერზე. ეს ყველაფერი რაღაც ისეთი წლოვანების მანქანა არის, რომ რაღაც გამოწერილია თუ რა თემა? არა, ყველაფერი ქარხნულია, მქონდა რა, ძალიან ბევრი ნაწილი მაქვს ზემტუშიც, ეს სამ კუზაოს კიდე ავაწყოთ. აი ახალ მოდელ მანქანებს, აი ესეთი რაღაცეები, ძმაო, აი ყველაფერი ზის თავის აბიზე და ქარხნულად. დრიფტკარი იწყობა კიდე რა, დიდი ალბათობით უკვე ბოლო ეტაპი, ანუ ახლა საქართველოს ეტაპი ისეთი შეჯიბრი ტარდება, იქ არ გამოვალ და არ შეიძლება იქ რომ გამოვიდო. 2022 წლის ახალ ეტაპზე მოყვარულებში ყველა კონჩუნა მიიღო მონაწილეობა რა. აჰა, ძალიან კარგია. სასიამოვნოა წარმატებები, რა თქმა უნდა, ავტოსპორტში. გაიხარე, დიდი მადლობა. ასე დისკები გაიხარე. ისიგივე ციკები ჩის. დისკები ქონდა თუ დაითრიე თუ როგორი თემა? დისკები აფრიკაში ვიყიდე ჩვენ ძალიან მაგარმა ძმაკაცმა დაგვითმო. და ფაქტიურად ამ მანქანაზე რაც არის გაკეთებული, აბესია BBS-ის ვაფშე თითოეული თითოეული დეტალი არის ორიგინალი. აი, არც ეს ჩამოსხული და რაღაც აივანი არ არის. თითოეული დეტალი ორიგინალია და კრილოებია გაკეთებული ჩვენი მეგობრის ნიკა ბეთლემიძის მიერ და მოერგო ფაქტიურად რკინები, ის კრილოები მოერგო დისკებს რა, იმიტომ რომ დისკს აქვს ETA 8. აი ოპერატორი თუ ახლა მეიტანს, გვაჩვენებ. აი, ახლა ეწეროს ETA 8. თითქმის ყველაზე აი ასეთი ანუ დომა განზე გამოსვლა, არც ერთ დისკზე არ მინახია მე და არც პლიანიცები მიყენია და აქედან გამომდინარე
ზავაცკოი კრილოებზე ფიზიკურად ედებოდა, ზედიდა მანქანა და ახენა გამონდინარი უკვე გამოიწია რა. სალონში რამე ისეთი სიდენიები, ყველაფერი ქართულია. მარტო სიდენიები გვაქვს არაქართული. სიდენიები შეკერილი არის, სიდენიების გვერდით აბიკები. ესე დანარჩენი ყველაფერი ქართულია რა. ანუ იტოპში დაჯექი იარა, იხიბლავე მიდი, ჩაულებრივი არ ჯიგულად. ხიდი რა გვიყენია? ხიდი ჩვენმა მეგობარმა ჯემომ ვიჯიგრა. ორიდან ორი ბლოკირება და რამე. ბლოკირებული ხიდია, კი. იდეალური პლიანეცებით არის საწყობილი. შენიერიაც მო, ეს რაღაცა იმენა თემაა. აი, ჩემი პირველი ჩემ პირველ 50-ს მოყვა ეს ჩუშები და იმის მერე რაღაც ძალიან ბევრი მომიწია გასხვისებამ და ვერ შეველი. და ეს ფერი ყვითელი რატო ქინოდა ეს ამფერში რო ყოფილიყო რაღაც. პირველი ქში ყვითელი 50 მე თვითონ არ მქონდა რა ნახი. რა და ანუ როცა რაღაცა საკეთებ განსაკუთრებული უნდა იყოს, განსაკუთრებული უნდა იყოს. მაგრამ როცა გაიკრასკა პირველად თუცა შეიძლება ჩემი მანქანა ძალიან მომიწონა, ძალიან დააჩდა რა ეს ფერი და მერე უკვე შევასწორე რა, ანუ კორექტირება იმაში გაკეთდა რომ ეს არის პელა მოტრიკასკა. ეს იყო ჩაოლებრივი ყიჩი. ჩაოლებრივი კრასკა იკრასკა და მაგ ზეში სწორაი ტიპია ეს. ჯორავი, ყველაფერი საკაიფოდ გიყენია. საბაგუში ეგარიც ცოტა გაზის ბალონი. გაზის ბალონი, აი თხევად გაზზე ყავთ. ძალიან ცოტა საწვავს და გაზი თემაა. აი თხევადი რომელია აქ ძმაო? აი, აი, ყველაფერი მართლა საკაიფოდ მოპარიატკებულია, ძმაო. საღო, სპილკები, რამე აბიუკები. 2012, 14, 15 და რავი, იტოქში 2010-დან ზევი ტიპები მოძრაობენ იმენა ტაშტებია. რა ის ტაში, შენ დაჯექი იკაიფე. მასე უნდა ბოდიშ მოხილები და ეს კიდე იმენა უთხავს რა გინდა რა სერჩი. ბიჭო, ძალიან მაგარი მანქანა ყავს, აი საღო. და რავი. საღო პროსტა შენ ნერვებს რომ აი დონემდე მიიყვანეს მოდი. აი მე თვითონ დიდი სიამოვნებით ყოველ დღიურად იმენა ვიტასავებდი მარტო, მეტი არაფერი რა. მინდა შემთხვევით უსარგებლო და ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩემს უკვე, ჩემს მეუღლეს პირადად, იმიტომ რომ აი მოთმინებისთვის მო რაც მეამაში მაქვს ჩადებული დრო და თობილიც მო. რავი, და მადლობა. ბაზარი არა, ძალიან დიდი ენერგია, დრო და პლუს მაგას თანხა გჭირდება, რომ რა თქმა უნდა, ამ დონემდე მიიყვან, მაგრამ ახლა ისე რომ არაფერი მოდის. თანხა რო შეგეკითხო, მაინც მიახლოებით. აი, პროსტა რო გაისროლო. მე ამის დაბრუნება ისეთი თანხა დამიჯდა, რომ რავი, ერთი სიტყვით ორი მანქანა დავთმია, სულ დამებრუნებინა ჯერ და მე უკვე გაკეთებოდა, გაკრასკოდა, მაგრამ ძალიან ბევრი დაჭდა რა, საკმაოდ ბევრი დაჭდა. 10-მდე არც არაფერი დააკლებას ჩემი აზრი, ხო? რა არის ცი? მე რომ მოვითვალო მაგალითად რომელი მანქანებიც მივეცი. ისინი რა მიждდნენ? ნუ ახლა რა მქონდა გადახდილი რამდენი და მიждდა, 10-მდე მარტო ისინი მიждდა. აჰა. თორე იმის მერე ხო კიდე შომა ჩაიდო, კიდე ხარჯები იყო ცალკე და ბაზარი არ არის. ნუ ახლა იმას ინფორმაციას დავამატებ მე. ახლა 16 მაის დრაგი ლესა დრაგი რო ტარდება, ეს მანქანა მიიღებს მონაწილეობას, ერთ ზეს გაივლის რა. просто შეგრძნება მაინტერესებს ხა როგორც დრიფტზე გამოდიოდი ხოლმე და ის შეგრძნებები ნუ პუბლიკაც მენატრება ეს რაღაცა ყურადღების ცენტრში ყოფნა მაგრამ დრაგზე რო პირველად უნდა მივიღო მონაწილეობა აი შეგრძნება მაინტერესებს იმიტომ რომ ფაქტურად მეორე ეტაპზე სექტემბერში ჩატარდება 15 სექტემბერს ტარდება თუ აქვს და ამაში იდება სერიოზული სტროკერის ზრავი ანუ M40-10 უნდა გასტროკერდეს რა და ანუ ეს მაგრამ მიიღებს ხოლმე მონაწილეობა დრაგში ყოველ შეჯიბზე მიიღებს ხოლმე მონაწილეობას, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამის ვიზუალი, მარტო ვიზუალი არ მჭირდება. ვიზუალი არ გაუფუშტება დრაგზე არანაირად, უბრალოდ ზრავი უნდა იყოს მოხუდული და დანარჩენი ხადაოდ. ანუ ეს ავტომობილი შეგხვდება ჩვენ ტრეკზე, აუცილებლად დრაგის მიიღებს მონაწილეობას ხოლმე. მონაკვეთებს. თავის კატეგორიაში გამოიმარჯვებს, წააგებს, ეგ უკვე ძმები არიან. აბარა. ხალის იქნება, ხალის იქნება. ეს დაუჯეროთ არანაირ ძმები არ არიანო. არა. ეგრეა ძმაო, რატომაც არა. რო აგებ სტიმული გაქვს და მეტი რაღაც თემა გინდა რომ მერე შენ მოიგო. ეგა ყველაფერი. აი, გარის ახალი ინფორმაცია რომ მალე არა და ბევრჯერ ნახავთ ტრეკზე რა. ძალიან კარგია. სასთან ბევრჯერ ნახავთ. და დრიფტისთვის? მანქანა. მეორე აიწყობა ხო დრიფტისთვის? ო, კი, კი, დრიფტისთვის კუპე მაქვს დაწეული. ის ისეთი კუზაოა, მე მგონია ესეც არა ყოფილა ეგეთი კუზაო. ანუ მანქანა და სვარკა ჯერ დადებული იმას. იმენა 20-ები მაგრად გევასება, ხო? ბიჭო, მარტო რკინისადმი დამოკიდებულება და ზოგადად
კონკრეტული მოდელთან დამოკიდებულება არ არის. რაღაცნაირად მიყვარს ეს მოდელი რა, რაღაცნაირი ტიპია. ერთ-ერთ ვიდეოში, ჩემ ერთ-ერთ ვიდეოში კითხვი კიდევაც ერთ-ერთი რა, შიუკაშვილის გიოს ჩვენიზმის გადაღებაზე, რომ აი E34 და E30 არის ჩემი ერთადერთი ფავორიტი BMW-ში, მაგრამ სხვა დანარჩენი აი არ ვაღიარებ და ვერ ვაღიარებ, უბრალოდ აი ეს არის იმენა. სუ სხვა განზომილებაა და მეორე ის, მაგრამ უბრალოდ ის გრძელია და ძალიან ლამაზია, ეს პატარაა და თან მართლა ხულიგანი ტიპი არის და აქვს კიდევ ას კლიჩკა ხულიგანკა. კარგია ძმაო, წარმატებებს გისურვებ. პლოვანება ამისი როგორ არის? 88 წლიანია, კუზაო 1.8, ანუ იდუა ხომე ჩასმული ბოლოში, ანუ ცეპიან ძრავს აქვს იდეაში ი ბოლოში. 1.8 კუზაოა. სიოეგარ, 1.8 კუზაოა. 88, ჩემს 1 წელი დიდი ყოფილა. 32 წლის მანქანა, მე რამდენი სავარ? 32 თუ 13 დათო. 12 სვა? ანუ 33 ის ესაყო. კარგია ძმაო. წარმატებები ძმო, დრივში, დრაგში, ტვაჩი, ასე შემდეგ, ყველაფერში ძმო. რავი, მეტი რაღა ვილაპარაკოთ, ავტომობილი კინახეთ, დამიჯერეთ, რაც ვიდეოებშია, ათმაგად და ასმაგად მეტად ძალიან მაგარ მდგომარეობაშია, თითოეული დეტალი ახლა რა თქმა უნდა დაჩოსთქო ჩემ ოპერატორს, რომ აი თუნდაც აი ძალიან ელემენტარული რაღაც ის, რაც წეღან თქვი, რომ 12-იანი იქნება, 15-იანი თუ 18-იანი მანქანა. ბერვეგეთ მანქანას არ აქვს ისეთი რაღაცეები, რაც ამას უყენია. ანუ ქარხუნათ როგორც უნდა იყოს, რა მიხვდით? და ჩაიმაზი აყრილები რო არიან და ბევრი რო ჩაიმას მიაყრის და AMG-ით დავდივარ და M-ით დავდივარ. ეს ესეთი არ არის. ეს არის ყველაფერი ქარხნული, ორიგინალი, თავის ნაკებით. აბვესი ორიგინალი. ანუ შიტოკები და კარნიზები აბვეს ეგ არის აბვეს. დისკები და ასე შემდეგ, აი ყველაფერი ორიგინალი, მარტო ერთი არ გვიყენია ორიგინალი, სიდენიები და წინა დაკიდება ფონდში. ორი რაღაც არ გვიყენია. დანარჩენი ყველაფერი არის ქარხნ მდგომარეობაში და რა თქმა უნდა წარმატებებს უსურვებ ჩვენ ძმას, გიგოლას, გიორგის ესეთი რაღაცეებისთვის. მოდი და აი პროსტა რა დაჩო. აი უყურე რა, თითოეულ შპილკას დააკვირდი, ამას დააკვირდი. აი ეს 60 ყავს ჩამოგივიდა ამერიკიდან, იღებ და შიგნით გდია. რავი, ერთი წალი ატვირკა შეიძლება იყოს. აქ ყველაფერი იმენა BMW-ს ნაკები. ერთი ключи აკლია მარტო. ერთი ключи აკლია. არაუშავს, მაგრამ იმედია მაგასაც იყიდი და დააყენებ. აი ესეთი რაღაცეებიც მო ძალიან კარგია რა. ჩიხოლები, რავი, ყველაფერი ზის ჯიგრულად, მო. მოდი აი კაპოტი უნდა ავხადო და პროსტა წეღან არ გვაცალეს. ჯერა ესა თემა ძალიან მაგარი, კაპოტი ხდი და ეგრევე გარბის. აი ამას უყურეთ, მო. ქარხნული. აკი რაღაც დილკა აქვს, მაგრამ მაგას ყურადღება არ მიაქვს, რომ კიტოქში ქარხნულია, ორიგინალი არის, მო. რა სპორტკა მესამე ბოდიში. სიდენიები ეს და რა თქვი კიდე დამავიწყდა დისკები. არ არის ქარხნული, დანარჩენი ქარხნულია. Ну, აკუმულატორის მეოთხე. არა, მო, აი ძალიან მაგარ მდგომარეობაშია და ძალიან კარგ მდგომარეობაშია. საღოლო აი ამ დონემდე მიიყვანეთ, მო, რავი. თუ მოგეწონათ ჩვენი დღევანდელი ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ალაიკეთ და Facebook-ზეც რო დავდებთ, ხანდახან გაუშიარეთ. გადააშიარეთ, რომ სხვებმაც ნახონ ჩვენი ვიდეოები. რა შეიძლება დღევანდელ განხილვას მოუჩით ფლობელის დიდი თხოვნით და ასე შემდეგ, დღეს ამ მანქანას არანაირი ბოლი არ გამოუვა საბურავებიდან. როცა მოხოდავს და იხილავთ დრაგზე ძალიან მალე, რაც ძალიან კარგია, აი მაშინ ნახავთ სტარტის დროს უბრალოდ გახურებას. როგორც ასეთი გთხოვა ძალიან, მაგრამ რომ არ გვეწვალაკიანა და არ გვებუქსავა და ეს ლამაზი ბოლი და ეს რაღაც შესაძლებლობა გვენახა თქვენთვის. ახლა კი უბრალოდ ძალიან მარტივად უყურეთ ჩვენ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი და ალაიკეთ და დატკვით ამ ლამაზ მანქანას.